Rasul Zals automobile bis Gakira bis sector și motovlis uprecedentos rdada fixerda. Amasam boben companie biromlebit mizezat COVID pandemii, dasrule bis șemdgom sazgrobis gaxnas, tako eranașit turistului nagate bis zrda sa sahelepen. Irkovarom automobile bis Gakira bebaze șașan sarte șorisot turisteptanertat, adgilobribe bis mhridanat moimeta motovnam, rugurt stpilisis, i se coagnes hoada sua regiunis mashtabit. Ședegat companie bis didme nacelma urite sudzdorț, Zals autoparkis zrda stanertat, ahalitanam șomle bis dasakme bat smuahe. 2022 წელი იყო ძალიან კარგი წელი ევროპკარისთვის. ყველა მიმართულებით გულისხმობ, როგორც შემოსავლებს, ისე თანამშრომლების რაოდენობის კუთხით და ავტოპარკის ზრდას. მეცაც გეტყვით, ჩვენ 2021 წელთან შედარებით 90%-ით გავიზარდეთ შემოსავლებში და დაახლოებით 40%-ით გავზარდეთ ჩვენი ავტოპარკი. 2022 წელი საკმაოდ წარმატებული გამოვიდა. Im თვალსაზრისით, რომ უკვე გაიხსნა ტურისტული, ასე ვთქვათ, ნაკადი გაიზარდა. Ჩვენ მათ შორის აეროპორტში ვართ ტაქსის მიმართულებით წარმოდგენილი, სადაც ასე ვთქვათ, პულსზე ხელი გვიდევს და საკმაოდ გაზრდილია, ასე ვთქვათ, მგზავრთა ნაკადი და საკმაოდ გაზრდილია პრემიუმ კლასის, ასე ვთქვათ, მგზავრები, რომლებიც უკვე შემდგომ მოქმედებს უკვე პრემიუმ კლასის მანქანების გაქირავებაზე. პანდემიის დროს ჩვენ ვალდებულებებიც არ გაგვიჩერებია, ანუ მისი გადახდა და საკმაოდ, ესე ვთქვათ, ძლიერად შევხვდით. Და მე ვფიქრობ, გადამწყვეტი იყო, რომ ჩვენ ჩვენი, ესე ვთქვათ, აქტივი არ შევამცირეთ. პირიქით გაზრდისკენ ზრდისკენ წავედით. პანდემიის შემდგომ შეიძლება ითქვას, რომ კარგად დაიწყო ჩვენს საქმიანობაში, იმიტომ რომ ყოველწლიურად ტურისტების რაოდენობა იზრდებოდა და შესაბამისად ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნაც იზრდებოდა და გასული წელიც შემიძლია ვთქვა, რომ კარგად შემიძლია შევაფასო და მზარდი იყო 2021-ს შედარებით. Irkova ისიც, რომ შარშანდელმა მოთხოვნამ და კომპანიების შემოსავლებმა პრეპანდემიურ მაჩვენებლებსაც გადაასწრო. Რაც შეეხება ლოკაციების ჩამონათვალს, საიდანაც 2022 წელს საქართველოში ტურისტები ყველაზე ხშირად ჩამოდიოდნენ და თან ავტომობილების დაქირავებით იყვნენ დაინტერესებულები, ძირითადად დასავლეთ ევროპის, გალფის და ყოფილი საბჭოთა კავშირის წევრ ქვეყნებს მოიცავს. Თუმცა დატვირთულობა სხვადასხვა კომპანიის შემთხვევაში განსხვავებული აღმოჩნდა. Ჩვენ მოემსახურეთ 2022 წლის განმავლობაში 75 ქვეყნისგან ჩამოსულ სტუმარს და ესე იგი ეს ქვეყნებიც რომ გამოყოთ ტოპ 10 ქვეყნები, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატები, ნიდერლანდები, ისრაელი, საუდის არაბეთი, გერმანია და სხვა. თუმცა კიდე უფრო მეტად რო დავკონკრეტდეთ, სწორედ გერმანია არის პირველ ადგილზე, ამას მოყვება საუდის არაბეთი და შემდეგ ისრაელი. ომმა, რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში, ჩვენ ბიზნესეც რეალურად ეფექტი მოახდინა, ვინაიდან 2021 წელს მათ შორის უკრაინა გახლდათ პირველ ადგილას ჩვენი მომხმარებლების სიაში და მეორე ადგილას გახლდათ რუსეთი. ტოპ 3-ში არც უკრაინა და არც რუსეთი არ შედის, თუმცა ტოპ 10-ში არის რუსეთი, თუმცა მისი წილი დიდი აღარ არის და უფრო მეტად ევროკავშირის ქვეყნები და აზიური ქვეყნები არიან 2022 წლის ის მნიშვნელოვანი მომხმარებლები, რომლებიც ჩვენ გვყავდა. ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები არის, საიდანაც უფრო დიდი ნაკადი არის ტურისტების, ესე ვთქვათ. თუმცა ევროპის მიმართულებაც ძალიან გააქტიურებულია. პრინციპში, რომ ვთქვათ, ყველა მიმართულება ესე გააქტიურებულია, რა. მაგრამ ამ პრემიუმ მიმართულებაში ძალიან მნიშვნელოვანია აი კონფერენციები, მაგალითად, იგივე წვეულებები, ის მიმართულება, რითიც მაგალითად საქართველოში ტურიზმი განვითარებულია. Რაც შეეხება გამოწვევებს, ბენე ჯგუფის შემთხვევაში ბოლო წლების მთავარი გამოწვევა პანდემია იყო, რომელიც კომპანიის გენერალური დირექტორის შეფასებით ბენემ შესაძლებლობა დაქცია. ლოკდაუნების პერიოდში მუნიციპალური ტრანსპორტის ოპერირების შეჩერების დროს კომპანია არაერთ მსხვილ ორგანიზაციასთან დაკონტრაქტდა და ხანგრძლივ ვადიანი პარტნიორული ურთიერთობაც შეინარჩუნა. ევროპკარ ჯორჯიაში კი აცხადებენ, რომ გასული წლის მთავარი გამოწვევა მათთვის ავტომობილების დეფიციტი იყო, რაც ფაქტობრივად პანდემიის გრძელვადიან შედეგად შეფასდა. თუმცა ამის მიუხედავად კომპანიამ შარშან ავტოპარკის 40%-ით გაზრდა მოახერხა. ამავე მაჩვენებელს ასახელებენ ბენე ჯგუფშიც. შედარებით მცირე კომპანიებში, როგორიცაა მაგალითად ბასა, უმნიშვნელო, თუმცა მაინც გამოწვევად სადაზღვევო პირობების გაძვირება სახელდება.